Socialul politica sats, economica sats, transazurat izdiricari principii romitați თავისუფალ დემოკრატებს წარმოუდგენია ჩვენი ქვეყნის განვითარება. Თავარი რაც ჩემი აზრით, პირველ რიგში დავიწყებ ეკონომიკით და ბიზნესის განვითარებით. Თავარი რაც ჩვენ პრობლემას ქმნის ჩვენ იგივე მაკროეკონომიკურ გარემოს, რომელიც სხვათაშორის იგივე მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის შეფასებით 2011-2011 წლებში მაკროეკონომიკური გარემოთ ვართ 129 ადგილზე 129 ქვეყანაში. Ეს არის ძალიან ავტორიტეტული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევა. Საკუთრების დაცვით კატეგორიით ვართ 115 ადგილზე. Სასამართლოს დამოუკიდებლობით ასევე 104 ადგილზე ვართ. Ეს არის ის ძირითადი ინდიკატორები, რისთვის ჩემი აზრით დამპირობებულია დღევანდელი ჩვენი ეკონომიკური და სოციალური პრობლემა. Ასე რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის კონკურენტუნარიანი ბიზნეს გარემოს და ეკონომიკის შექმნა ჩვენს ქვეყანაში. Ამას შეერდება დამოუკიდებელი სასამართლო, ამას შეერდება ბუნებრივი ამბავი. Რეალურად საშუალო და მცირე ბიზნესის წახალისება. Საშუალო ფენა ჩვენს ქვეყანაში თუ არ შეიქმნა, ბუნებრივია სოციალური მდგომარეობა იქნება ისეთი, როგორც დღეს არის, როდესაც 1.800.000 ჩვენი მოქალაქე დღეს არის სიღარიბის ზღვარზე. 1.800.000 ჩვენი მოქალაქე. 80% ჩვენი მოქალაქეების ხელმისაწვდომი ჯანდაცვის გარეშეა დატოვებული. Ასევე მონაცემები არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციით, რომლის მიხედვითაც 2010 წელს პირველ ადგილზე ვიყავით ევროსაბჭოს ქვეყნებიდან, 57 ქვეყნიდან მოსახლეობის კლებით. Პირველ ადგილზე ვართ 5 წლამდე ბავშვების გარდაცვალებით. ესე რომ ეს არის კატასტროფული მაჩვენებლები, რომელიც ბუნებრივია განპირობებულია არასწორი ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკა. ეხლა რას ეფუძნება ჩვენი სოციალური პოლიტიკა ძირითადად? Როდესაც ჩვენ საშუალო და მცირე ბიზნესს ხელ შეუწყობთ და ჩვენ აქ გვაქვს ძალიან დათელი წარმოდგენა, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს, აუცილებელია შეექმნა სპეციალური ფონდი საშუალო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის და ესეთი ფონდები აპროპირებულია ჩვენი ზომის პატარა ახალ დემოკრატიებში, წაწერებული ბალტიის ქვეყნებიდან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც. ჩვენი აზრით, პირველ რიგში სახელმწიფო უნდა ჩადოს მინიმალურად 300 მილიონი დოლარი სწორედ ესეთი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ფონდში, სადაც ჩვენ შესაძლებლობას მივცემთ ასეთი ბიზნესის წარმოადგენლებს ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, კრედიტი გააჩნდეს. Იგივე მიმართულება გვაქვს ჩვენ სოფლის მეურნეობაში. Როდესაც 55% ჩვენი მოსახლეობის დასახლებული იყო სოფლის მეურნეობაში, როდესაც და გადამამუშავებელ, ასე ვთქვათ, სფეროში სოფლის მეურნეობის, დღეს თითქმის მთლიანად ეს კატეგორია ჩვენი მოსახლეობის დაუცველია და სამუშაოს გარეშეა დატოვებული. Რატო? Იმიტომ რომ 7 წლის განმავლობაში ეს ხელისუფლება, ნაციონალური, ასე ვთქვათ, სააგაშვილის ხელისუფლება 1%-ზე ნაკლებს ხარჯავს რეალურად სოფლის მეურნეობის განვითარებას. 1%-ზე ნაკლებს ყოველწლიურად. Რა თქმა უნდა, ამან განაპირობა ის, რომ 80% სოფლის მეურნეობის პროდუქციის შემოდის ქვეყნების გარედან, ჩვენი ქვეყნის გარედან და არ არის წახალისებული გლეხის შრომა, ფერმერების შრომა. ჩვენ აქაც გვაქვს ჩვენი წარმოდგენა, რომ აუცილებლად უნდა შეიქმნას სასოფლო სამეურნეო განვითარების სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდი. ეს ფონდი დასაქმებული უნდა იყოს პირველ რიგში იმით, რომ ინფრასტრუქტურა მოუწესრიგოს გლეხებს და ფერმერებს. Ანუ სადრენაჟო, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა პროცესრიგდეს, ჰქონდეს რეალურად ხელმისაწვდომი გლეხებს წყალი, რომელიც არის ძალიან დიდი პრობლემა, სარწყავი წყალი. ასევე მინდა აღნიშნო, რომ სახნავი ტერიტორიების რაოდენობა განახევდა 2005 წლის მერე ჩვენს საქართველოში. ამიტომ სოფლის მეურნეობის რეალურად მხარდაჭერა და განვითარება. საშუალო და მცირე ბიზნესის განვითარებით ჩვენ შესაძლებლობა გვექნება გავაჩინოთ ახალი სამუშაო ადგილები. რაც შეეხება სოციალურ დაცვას, ჯანდაცვას, სოციალურ დაცვას, ჩვენი აზრით პირველ რიგში აუცილებელია რეალურად პენსიონერებს და იმ ადამიანებს, რომ სოციალურ დაცვას და დახმარებას საჭიროებს, დახმარება გაუთანაბრდეს და პენსია გაუთანაბრდეს საარჩევნო ფონდს. როდესაც დღეს პენსიონერი დაახლოებით 80-90 ლარს იღებს და საარჩევნო მინიმუმი არის 170 ლარი, ბუნებრივია ეს საშუალებას არაცნობს შეიარჩევნოს, თუ კი არაფერს ოჯახის წევრი, თუ კი არაფერს ახლობელი, ვინც მას დაეხმარება. Არადა ზოგადად ქვეყნები სწორედ იმით არის შეფასებული მსოფლიოში, რამდენად ღირსეულად ექცევა ის თავის პენსიონერს, თავის ვეტერანს, განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, როგორიც ჩვენ ვართ, სადაც ძალიან ბევრი ყავს ომის და ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლები.
ასე რომ პირველ რიგში უნდა გაუთანხმდეს საარსებო მინიმუმს. Საშუალო მცირე ბიზნესის განვითარება არის და სოფლის მეურნეობის განვითარება ჩემი აზრით საფუძველი იმისი, რომ ქვეყანაში საშუალო ფენა წარმოვიდეს და ბიზნეს ზოგადად ჭირდება ანტიმონოპოლიური გარემო. სამწუხარო პირველი რაც გააკეთეთ ამ ხელისუფლებას, როდესაც მოვიდა ხელისუფლება, შეიძლება რომ ანტიმონოპოლიური სამსახური გააკეთეთ. მუშაობდა ეს ანტიმონოპოლიური სამსახური? Magaz ramușnelor, ba, zilele de ramușau. Dar iar oamenii monopoliul samsacuri. Beuri samsacuri își găuc, ba, imanat când am birobaro, îmi spus la urmă samsacuri mai mușau, ne sunt monopoliul sare, ce văd că tii give de câte faliere, bise mi simt simt, dar este coreal urat. Corupție își bude, da, îmi simt. Absolut urat, dar uzi are pentru că să zic că simt urat. Șeiz le va răgat sebe, ar mușau de simt urat corupție. Cum am grămas chill de ba, cu aghniz garantare bas. Ghes rab domarul ba, o zirita dat. Monopolie via, rat business market. Într-o arăsăgobs realurat concurentunariani gare businessis განვითარებისთვის. Ac თავარი მომენტი არის ისე რომ სასამართლო სამწუხაროდ რომელიც ჩემი აზრით რომელიც ძალიან სწორად დაიწყო რეფორმა იგივე სააკაშვილის დროს როდესაც ის იყო იუსტიციაში ეს მთლიანად დაიწყებული იქნა და რეალურად სასამართლო დამოუკიდებლობა დაკარგა და გახდა გენერალური პროკურორის და იუსტიციის მინისტრის დავალებების შემსრულებელი და ერთ მაგალითს გეტყვი სისხლში რა სისხლის ასე ვთქვათ საქმეებზე. 2010 წელს გამამართლებელი გადაწყვეტილებები, რომელიც მიღებული იქნა, არის 0.1%. ეს არის კატასტროფა ქვეყნისთვის, როდესაც რეალურად საზოგადოებას, მოქალაქეს, მათ შორის ბიზნესმენს არანაირი უნდობა არ აქვს სასამართლოში, რომ ის იპოვის სიმართლეს თუ კი. ეს იქნება საფინანსო სამსახური თუ ნებისმიერი პოლიცია თუ უშიშროება, მასზე ზეწოლას მოახდენს.